მოგიცანით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ ზომბების სამყაროს შემდეგ ვიდეოს, მოკლედ ვაგრძელებთ თქვენ ზომბების სამყაროს გადაღებას. კაი, ჩქარა გავიქცი თორე დამერხება. მოასწარი, სად მოასწარი, იარაღებიც უნდა ამეღოთ აქ. ვა, აქ არიან, გავიდნენ და მერე გავალ. იარაღების შესაღები მაქვს, მივიდე. დამავიწყდა და მე მგონა ამაში მქონდა და გამოვედი ეგრევე. ცოტა შესულიყავი. მოკლედ ესენი ასე გადმოვიტანოთ. ამაში რა მიდევს? ეს რა? ოკეი. ოპა! საიდან? მგონი მისია უნდა დაუბრუნე ეს ოფიცერი. დასაბრუნებელი მაქვს. მივიდეთ ამასთან. გამარჯობათ, გამარჯობათ. გამარჯობა შვილო. ხო, მოკლედ, ვაკ უნდა გავაგრძელო ხა სასახური იარაღები მჭირდება ავიღო. აიღეთ, აიღეთ, რაღაცები გინდათ ყველა ერთ-ერთი. ანუ ერთ-ერთი უნდა ავიღო ყველა, ხო? ავიღოთ. მოდი ერთი ის ავიღოთ AKM, ხო? ხო AKM, ხო AK-51, ხო იცა, კიდე რაებია, ბიტა. რა, აქ ემერალდები არ მინდა. ანუ მარტო ესა და ესა მაქვს, ხო? კაი, ეს მაქვს უკვე აღებული. ერთი ეს ავიღოთ, ერთი ეს ავიღოთ. ერთი, ორი, სამი ეს ავიღოთ, ერთი, ორი, სამი ეს ავიღოთ, ერთი, ორი, სამი ეს ავიღოთ. წავედით ახლა ზომბების მოკვლა და მერე მანამდე მოვძინე. 18 მაქვს მარტო დარჩენილი მეთქი და ეს ერთი. ანუ 30 რამდენს მაძლევს? 20 ემერალდს მაძლევს თორთები, 30 იმის მოკვლა ორი წუთი. გავისროლოთ, რომ გადავტენოთ, იცი ცოტა ხმას დავუწევ. აბა რანაირი ხმა? ხო. ერთი მოვკალი. 20 ემერალდი არის 30 კაცის მოკვლა. ჩიტები. მოდი AKM ეს მეორე ეს არ მინდა. ეხლა ამას მესამეს მოხვსნი. მე მესამე, ეს მეოთხე. ეს მეხუთე. ხუთი მოვკალით, მოკლედ. 30 კაცის მოკვლა მინდა, რომ კაცი კი არა და ზომბის რომ ავიღო 20 ემერალდი. ანუ ეს მეექვსე, ერთ დავაყაროთ ეგ რა. ხო, დავწყდით. რანაირი ის არის მინა იქ იყოს ჯერ მოკლული, ხო? ეს მას მოხსნი, ეს 7. 7 მყავს მოკლული, გავიქეცით. 8 და 9, 9 კაცი. 9 10, ეგ არის. 10 მოვკალით. მოდი შევჭამოთ ცოტა საჭმელი გადავირბათ ეს შევჭამოთ. მოდი ამას გავისვრი რომ გადავტენო ისევ. გადავტენო თოფი. ირემი. ირემი ხო არ მოკლედ, მაგრამ რა თმინა ირემი ჯერ კი არა ხო რა თმინა. კაი, 10 კაცი მყავს მოკლული. დავაი წავედით. დავიცვეთ სოფელი. აუ, წყალი წყურია ორი წუთით დავლიო, მოდი ამას დავლიო. ხო, დავლიო, დავლიო, ხო. დავლიეთ ეგ არის, მოდი ამას გადავყარი.. კიდე არის ერთი ცალი. 11 12. ვახ, სად გადარჩა? 13, ეგრე. არა, 14 უფრო სწორად. ორი მოკვდა. 15. 16. 16. 17 უფრო სწორად, ეს მე-18, მე-18, მე-18. ვაი, კარი, ეს მე-18, ლამის გამაბყვნო. აა, მშია, მეთქი მშია. 18, 19. 19 და 20. 20 კაცი მოვკალი, 10-ც. 10-ც რომ მოვკლა მომცემს, არა, 20 კი არა, 30 მომცემს მგონი 10 კაცი. თითო არის ერთი ემერალდი. 11. რამდენსაც მოვკლავ, იმდენ იმას მომცემს. 11 12 ვახ. ვახ, ვახ, ვახ. ეგაა მეგობრებო, სამი კაცი მაკლია მოვკალი. ისინი, მოდი, ოხა ეს ზომები, აგ ეს ზუსტად სამნი არიან. აქ ეს სად ბირბის? ო ერთი კაციც. მე მას მოვკლა. ეგაა, წავედი ჩქარა გამოვიტანო ჩემი, გამოვართო ჩემი ფული. გადავხტით აქ. 18-ზე მეტი არა მაქვს იმინა. აი 30 ემერალდი უნდა მომცეს. მოვედი მოკლედ მოვკალი 30 ისა 30 კაცი და ხო ვცემთ ახლა ბურთს. დიახ, დიახ, ამოიღე ამ ჩესტიდან 30 ემერალდი. ანუ 30 უნდა ამოვიღო ამ ჩესტიდან. ეგ არის 48 მაქვს, წავედით. წავედით ეს ერთი ემერალდი ახლა. ერთი ემერალდი. შემიძლია 30 ეგრე ვერ გამოვიტანო, დავაგროვო ბევრი და მერე ერთდროულად გამოვიტანო. რა მე მირჩენია ბევრი კი არ და ვიტანო ხო რა. შემიძლია ორი კაცი უკვე გამოვიტანო. ეს მეორე. ეგაა მოკლედ მეგობრებო, ხუთი კაცი მოვკალით და წავედით ახლა ჩქარა. ფუ შენი გადასატანი ყოფილ. ესეც მეექვსე. ესეც მეექვსე, გავისროლოთ, გადავტენოთ. მეექვსე ხო იყო? მეშვიდე. მერვე. ვიტაც მინდა ავიღო თორე ესე არ მინდა. ვიტაც ავიღოთ უცებ. ანუ ექვსი კაცი მყავს მოკლულია რა, წავედით ჩქარა. ეხლა შემიძლია ექვსი გამოვიტანო, მაგრამ არ მინდა იმას. ჯობია დავაგროვოთ. ჯობია ეს დავიჭიროთ. ეს აქ ამას მისდევს იმინა. დამცველს ეს მეშვიდე. გადავტენოთ. ერთი პისტოლეტი ჩემთვის მინდა დავითრიო, თორე სამსახურის უკვე არ გაგრძელდება. შეიძლება დაიხურო ცოტა ხანი და მერე მე თავი რითი დავიცვა ხო და იარაღი ერთი რამე მინდა დავითრიო. ეს ზომი ხო არ არის არა? ეს მერვე ხო? დავაი, დავაი, კიდე სად არიან? შევჭამოთ ეს პური. ორი, ორი. ვერ აგე. ახ, ჩავარტყით მეცხრე. მეცხრე. და სამსახურში რჩება ეს იარაღები, როგორც სამსახური დაიკეტოს, ანუ დასვენება რომ გქონდეს. კაი, მეცხრე მოვკალით. სად არიან? მოვკლა მეგობრებო და დაგიბრუნდებით. ეგ არის, ესეც მოვკლათ. ეგ არის 30 მოვკალით, წავედით. მოდი 31 ავიღოთ ემერალდი. გვირჩევნია 31 ემერალდი გვაქვს, წავედით. წავედით უცებ მივიდეთ აქ. და ავიღოთ 31 ემერალდი. შვილო, მერე 34 აიღეთ. აა 34 ჩუქნით მარე, მარე. უბრალოდ ეს ორიც რა და ზუსტად დავრჩება. ოპა, კაი, ეს სტაკი დაუცი მაგ. შვილო, ამის მერე უნდა შეგასვენოდო. მარტო ერთი 30 ზომბის მოკვლა დაგვრჩათ და შეგასვენებთ. ანუ ეხლა 30 მოკლავ და შემასვენებენ. აღარ იმასვენებთ. კაი, ვნახოთ აბა აქ რა ეს ბრონები არ მინდა. აქ რა იყიდება? აქ საჭმელი იყიდება, აქ არ მინდა. იარაღები აქ იყიდება, ხო? კი. აჰა. ჰუკ უსუპ რაღაცა იარაღებოა. ხო, შვილო. ხო, რა ღირს ეგ? ო, ეგ ღირს. ისა გადავითვლი და ვნახო, გეტყვი. მერე გადავითვალეთ. 50 ემერალდი ღირს. ოპა, მომდის. მერე ვიყიდი. უნდა შემოვიარო და ვიყიდო. გაურს დაღამდა. ჩქარა მივიდე სახლში. ვაუ, ვერ მივალ. სად უნდა დავრჩე? უნდა ვიფუთიალო აქ ქუჩა ქუჩა? ვახ. დაღამდა. აქ შემოვედი მეგობრებო, მოკლედ გარეთ ზომბებია. აქ ვერ დავრჩები, რა ცოტა ხანი მინდა დავრჩე. ვერა, ვერა, შვილო, აქ არ დარჩე, თორე გაგაძევებ სამსახურიდან. როგორ ისა? აქ არ დარჩე, კარგად. მაინც და მაინც შუაღამეს მოუნდებათ ხომე ვერ დარჩებიო ამ დროს რომ მივიდე დამტოვებენ. უნდა ავიდეთ მაშინ ჩემ სახლში არ გავიქცეთ. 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 ხო, უნდა გავიქცეთ, ჩქარა უნდა ავიდეთ აქ. ხო და ვერ ვხედავ სიმნელეში ვერაფერს და რანაირად გინდა აღვიდე. აჰა. აუ, ჩემი ცუდ მდგომარეობაში ვარ. მოვტეხოთ ესა. ეგრე მოვტეხეთ. ავედით აქა. მოდი ამასაც მოვტეხავ. ავედით, ავედით, ავედით. გადახდი. შენი ჩამოვარდი ლამის. ეგ არის ამოვაღწიე. ეს ამას გადავყრი არ მინდა ბოთლები მქონდეს მერე წყალს ავავსებ. ნა სო დავუწვეთ. ეგ გათენდა. გათენდა, მოდი წყალი დავლიო დილით. ესე, აქ ესე. ეს სახლი არა უნდა იცით ჩემი რო არის. ვაფშე არც ერთმა მაცხოვრებელმა არ იცის. არც იცი ამ სახლი რომ აქვს. რაც კაია, მე თუ მიმარცხენ დავიმალები მაგ სახლში. აი მოკლედ დავიწყოთ ეხლა ჩვენი 30 კაცის მოკვლა. დავაი ეს ერთი მოიხსნა. ო, ამოხსნა იმან. აი ერთი მყავს მოხსნილი. დავაი აქ მოდიან. ეს მეორე მოიხსნა. ვიღაცა მოძბის კი არ მირტყავს ვიღაც. ეს მესამე. ვერი მოსქენი. მესამე. მოდი. ვახ, ვახ, ჩემი ეს მეოთხე. ოთხიც კაცი მოვკალე. ეს დებილი ხო არ არის, რო ურტყავს. მეხუთე, მეხუთე. ურტყავდა და გარბოდა ის, სადაც თან მიდიოდა, კი არ გარბოდა. დადიოდა. მეხუთე. დავაი, მინა მე ესა 30 კაცი მოკლა და მერე დაიხურება ბიზნესი. 30 ცალი მოკლად. ეგ არის მეგობრებო, მოვკალეთ 29 და ეხა ერთი კაციც გვინდა ვეძებ, ერთი ზომბი. რა ხდება? რა მოხდა ჩამი ბნელდა თვალში? ვახ. გამომასტა აი ცოტა სიცოცხლეზე გადავრჩი. ლამეს გამიგდეს და დაიხურებოდა აქვე ესა სერიები თუ რაც ქვია, ნაწილები ხო. ვეძებ ერთი კაცს ვინა. სო ეგაა, წავედით. ეგაა, მოვედი. მოვედი, მოვკალე 30. დიახ, დიახ, ეხა ჩადეტექტობები და და ისვერებთ ამ იმიდან ცოტა ხანი, ნუ ძალიან ცოტა ხანი არა, დიდი ხანი გაქვთ დასვენება. აი. ვის გვინდა მე კარგა. ჩუმად არ უთხრათ. გვინდა მივარდა ეს ტოპი. აი მოკლედ 30 მომცეს ემერალდი ეხა. ავიღოთ 30 ემერალდი. 30 ემერალდი გადმოვიტანოთ. წავედით ახლა რამე თოფი ვიყიდოთ, თორე ეგრე ვერ გავძლებ. პისტოლეტი ვიყიდოთ. პისტოლეტის აყიდვას მოვედი. დიახ, დიახ. მოდი ეს ვიყიდოთ. არა, ეს არ მინდა, არ მომწონს რაღაცნაირად. მოდი აბა ეს ვნახოთ. გოკ. გოკუ. ნუ ეს კაია. ეს ვაფშე მაგარია. მოდი ვიყიდოთ ეს პირველი. პირველი რა ღერს? გოკუ თუ რაღაცა. გოკ თუ რაც ქვია ეგ ესა. ეგ ღერს 30 ემერალდი. ანუ ეს 30 ღერს, ეს 50, ეს ბოლო ეგ ბოლო ღერს სტაკ 20, ანუ სტაკი და 30, 20 უნდა მოვცეთ პროსტურად. კაი, ეს მინდა მოკლედ 30-ად კი არა და ხო 30-ად ეს მინდა. მოკლედ ჩავდოთ ახლა ბოლის, სად ჩავდოთ რა აქედან ხო? აგ რა ჯადეთ. ო, ტყვიები არ მიმიცია იმას. მოვალ ეხა ველოდეთ. დიახ, დიახ. ეგ არის მეგობრებო, იმას ვქენი. მივეცი იმას. ტყვიები მივეცი და მოვედი. კაი, მოკლედ. ამის ტყვიები არის ეს ყველა, ხო? დიახ, დიახ. ეს ორი ცალი, ეს ორი, ესა ანუ ერთი სტაკი რა ღერს. ეგ ერთი სტაკი მოგცემთ ნამდენად და ერთი 10 ცალი, 10 ემერალდი. მანდაც 20. აა 20, აგერ რამე. სო ეგ არის. ეგ არის, წავედით. მოკლედ მივიდეთ ეხა სახლში, როცა წყლები ავივსოთ. ვახ, ვახ, ჩემი ზომბი. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. ქოთი ბიჭო აქ. ეგ არის. ნუ ამაზე ფულს კი აღარ მადლევს რა. როცა მოგშავ, მაშინ მადლევს ფულს. აი, მივალ და დაგიბრუნდებით მოკლედ. დღესაც ვესყო ხო მეგობრებო, გამაიწერეთ ართხელ დალაიქეთ რომ არ.